ამაზე უკმაყოფილო ვინ იქნება. გაიხარეთ. Lincoln MK-ზე ჰიბრიდი, ყველას გახსოვთ ალბათ ამ ავტომობილის მოგების ვიდეო. მანქანა, რომ ფიქრობდი ორჯერ უკეთესია. და მხარი აქვს დაზიანებული, რომელიც კეთდება, კარები. მადლობა და უკანა კრილო. პოლი ვაფშე სულ არაფერი ჟანგი არ არა ნავნი. ჟანგიც არა აქვს, ხო? დავადი რა ცოტა მეშინიოდა ადრე, მაგრამ როგორ წარმოდგენა დავკარგე, ისეთი საუკეთესო. რისი გეშინოდა, რისი? ეხლა ხო აი იცი და რა ჩამოვა ამერიკიდან აქამდე. სამი ნუ ეგ რისკები ახლავს ყოველთვის ავტომობილს. აი საჩუქარია ხართელზე. გარბენი აქვს 135 000, ოღონდ კილომეტრში არის გარბენი. სალონი დიდი მადლობა მდგომარეობაშია. უკან ნაჯდომიც არა არის. კაი საჩუქარი კი მიკეთა ლოგისტიკის მადლობა და მადლობა და მადლობა.